გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ქუთაისის ოფისმა ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით პატარებს იაკობ გოგებაშვილის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო თეატრში უმასპინძლა და ბავშვებს ქართული ხალხური ზღაპრის მიხედვით დადგმული პიესა „წყილი და ჭიანჭველა“ უჩვენა. პიესას ბავშვთა სოფლის აღსაზრდელები, მრავალშვილიანი ოჯახისა და სოციალურად დაუცველი პატარები დაესწრნენ. დღეს ჩვენმა, ესე ვთქვათ, ოფისმა, გაერთიანებულმა დემოკრატიულმა მოძრაობამ ბავშვებისთვის მოაწყო უფასო ჩვენება სპექტაკლისა „წყილი და ჭიანჭველა“, რომ ესე ვთქვათ, ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ ლამაზ დღეში ეს მათ გასახარებლად. ბავშვთა დაცვის დღეა დღეს და ამიტომ მოგვიყვანეს აქ და ძალიან უყურეთ წყილს და ჭიანჭველას და ძალიან გვაყვანეს. მე ძალიან გამიხარდა, რომ დღეს თეატრში ვნახერ „წყილი და ჭიანჭველა“. ჩემთვის ძალიან საყვარელი და საინტერესო პიესაა.